68 წელი მეორე მსოფლიო ომის დასრულებიდან და ფაშიზმზე გამარჯვებიდან 1945 წელს გერმანიამ კაპიტულაცია გამოაცხადა. საქართველო ერთ-ერთია იმ ქვეყნებს შორის, რომლებმაც საომარი მოქმედებების დროს ყველაზე დიდი მსხვერპლი გაიღეს. ომში საქართველოდან წასული 700,000 ადამიანიდან თითქმის ნახევარი უკან ვეღარ დაბრუნდა. ომის მძიმე დღეების გასახსენებლად ქართველი ვეტერანები ამჯერად ვეტერანთა დასვენებისა და კულტურის პარკში შეიკრიბნენ. მეორე მსოფლიო ომის მონაწილეებს ერთჯერადად 1000 ლარიანი, ომში დაღუპულთა ოჯახის წევრებს კი 500 ლარიანი დახმარება გადასცეს. Şu an sabırdan 32 katsız zavide de 600 metre çatalı yer davran evlada. Tüce uğruz gamaçına ise kom teli zeymin. Vladimir Tabakua, o mistat kebisas mxalot atitli sigara desat. Paşiz misin ağım dek mebrdoli jaris kat sebistuiz sursat isedat ansat mi şekrove paşiyi gebda monatile obas. Mebrdol jaris kat sebşoris misi ojaxis samit evritsiko. Kuyu barom samuzda tramedizli singanu tarebuli mavlenebi mistuiz moushu şebelit kevilia. Tumt ამის მიუხედავად დღეს მეორე მსოფლიო ომში ფაშიზმის დამარცხებას ზეიმობს. ვლადიმერ ტაბაღუას მსგავსად ვეტერანები 9 მაისის აღსანიშნად კულტურისა და დასვენების პარკში დილიდან შეიკრიბნენ. ეს არის რა თქმა უნდა ზეიმი ფაშიზმზე გამარჯვების და ეს არის ზეიმი მტკივილის გახსენება, რომელიც დღემდე მოყვება მთელ მსოფლიოს. ჩვენ ეპოს მონაწილეობას ღებულობდით. ვაგროვებდით სურსათს ანაგავეს, სანავაგეს საცეკვა საჭმელი და განსაკუთრებით ან საწმელი ფეხსაცმელი და ეს მიქონდა საბჭოში და იგზავნებოდა მერე ფრონტზე. აი ეს იყო ჩემი წვლილი. საქართველოდან 700,000 კაცი წავიდა. აქეთ კამერები. ყველას არ ეგონოს რომ ყველა უწყება ქონა, მაგრამ არა. ვახალისად მიდიოდა. 9 მაისი მე ისემი მიყვარს როგორც ჩემი ოჯახი, რომ მახსოვს უკვე ყველა რაც გავიარეთ ეს მახსოვდა. 9 მაისს ტრადიციულად ყვავილებით იყო სავსე ქართველი გმირის მელიტონ ქანთარიას ბიუსტი, რომელმაც რაიხსტაგზე გამარჯვების დროშა აღმართა. ვეტერანთა პარკში დღეს პრემიერ-მინისტრი, მთავრობის წევრები და თბილისის მერი იმყოფებოდნენ. მათ ომის ვეტერანებს ფაშიზმზე გამარჯვების დღე პირადად მიულოცეს. პრემიერ-მინისტრმა შეკრებილებს ფაშიზმის დამარცხებაში თავგან წირვისთვის მადლობა გადაუხადა. ამ დიდი ბოროტების ფაშიზმის დამარცხების და ჩვენი გამარჯვების დღე მინდა მიულოც ჩვენს ვეტერანებს. მე მინდა აღვნიშნო, რომ რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ქართველები, ჩვენი ხალხის როლი აი ამ დიდი სამამულო ომის გამარჯვებაში არის უდავოდ შეუფასებელი. ჩვენ რა თქმა უნდა ვიზიარებთ იმ პასუხისგებლობას, რომ ჩვენ უნდა ვიზრუნოთ განსაკუთრებულად ამ ჩვენს გმირებზე, ისინი იცავდნენ მაშინ, რა თქმა უნდა, ჩვენ სამშობლოს, თავიან სამშობლოს და ჩვენ მათ ყოველთვის პატივსცემთ. თელავის მერიამ დღეს 9 მაისი მიულოცა ყველაზე ასაკოვან ვეტერანს, 104 წლის შალვა კუპატაძეს. ფაშიზმზე გამარჯვების 78 წლის თავი აღნიშნეს დღეს ბათუმსა და ფოთშიც. მინდა მოგილოცოთ ფაშიზმზე გამარჯვების დღე და განსაკუთრებით ამ გამარჯვებაში დიდია საქართველოს და ქართველების წვლილი, დიდება გმირებს, მათ სახელებს, რომლებიც იბრძოდნენ ჩვენი უკეთესი მომავლისთვის. ყოფილი იყო შვიდობა! ახლა უკრაინაში ამბავი რომ იყო, ის დაწნარებული იყოს და მთელ მსოფლიოს ცნობა ყოფილიყოს. ქართველი ხალხს გამომარჯოს! მთავრობის განკარგულებით ფაშიზმზე გამარჯვების 78 წლისთავთან დაკავშირებით ომში მონაწილე ვეტერანებმა ერთჯერადად 1000 ლარი, ხოლო ომში დაღუპულთა ოჯახის წევრებმა 500 ლარი მიიღეს. მეორე მსოფლიო ომმა საქართველოზე უმძიმესი კვალი დატოვა. ქვეყანამ 300,000-მდე ჯარისკაცი დაკარგა. დღეს საქართველოში ომში მონაწილე 114 ვეტერანი ცხოვრობს.